საბუთები არ აქვს მოსაგებული წინასწარ. აბა გავხსნა. გვარი თქვენი. პირველ სართულზე ბინა ნომერი 5 არის თქვენი. ეხლა გაგიფორმებთ შესაბამის იმას, ეს გავამართვით, მოგზანდით აქეთ იქ დასვით რა. პირველი სართული ბინა ნომერი 5, ერთ ოთახიანი ბინა. აი ეს თქვენია ქალბატონო. ვერტიპის კორპუსი ნომერი 2, პირველი სართული, ბინა ნომერი 5. ყველა გრაფაში შეიძლება ხელით მისწერა თქვენი. აი ა. მისტრი პირადად მოკითხეთ. პირველ მაგიდასთან მიბრძანდებით, ამას მიაწოდეთ ოპერატორს. აიგეთ მე მესმიერი ქალბატონო. ზემოთ იყავით, გააფორმე უკვე? აბა მომეცი. აბა ეხლა რაღაც შედი. მესამე სართული. ჩაბარება გაფორმებული. მადლობა. აქეთ მოგზანდით, აქეთ მოგზანდით. ღმერთმა გაგაძლიერო. ნანული პერტაია, ჭიჭიკო და ნანული. ნომერ პირველ მაგიდასთან მიბრძანდებით ოპერატორთან მიღება ჩაბარების აქტის გასაფორმებლად. მეორე სართული. მადლობა, გაიხარეთ. თქვენი გვარი. მიეცემა. მეორე სართული ბინა ნომერი 10. მადლობა გაიხარეთ. ხო, აქეთ მოვზანდით. შემდეგი ნომერ მეორე. აბა, ვაშკაც ავაღებინეთ ეხლა. აი, დაბალექსო შენი იქნება მომავალში. აიგე, მომეცი მე? მესამე სართული ბინა ნომერი 18 არის შენი. მადლობა. მშვიდობა. აქეთ მოგზავნ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ფოს რომელი? ერთი ცალი. აბა მედი. მედი. მომეცი? შემოგევლი. რომელი არ გინდა? რომელი სართული? მეორე სართული. მეც ისე იმ პატარა აი, აჰა. მომარტი? აი ხარ. გილოცა, გილოცა. აქეთ მოგზავნ. შემდეგ შენ გეკუთვნის შენ ლიდერი ხარ ქულების 14 ქულა მიიღო. სამი დამღულიყავ მამა, ბაბუა, ბიძიები. მეორე სართული ბინა ნომერი 12. მშვიდობაში. მადლობა ღმერთს და მერე თქვენ. აიღე ერთი ფურცელი, აიღე. აიღე ერთი ფურცელი. ერთი აიღე. აიღე ბაბუ. ო, კარგი, ახლა მეც იქ. გახსენება რა არის? მესამე სართული ბინა ნომერი 24. აჰა. მადლობა უთხარი ბაბუ. მშვიდობაში. უთხარი ბაბუ. გვერდზე.